მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენს წინაშია ლენორმანი, დიდი და პატარა ლენორმანი. Da, დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა, ლენორმანისგან ინფორმაცია ასეთ თემაზე. Რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? Ნახოთ აბა. Რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? Რისგან გიცავთ სამყარო და რას გიმზადებთ ის? Ნახოთ აბა. Ლენორმანი გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავთ ლენორმანი დღეს? Თქვენ როგორ ხედავთ? მეორე. Რა უნდა იცოდეთ და არ იცით? მესამე. Როგორ ხედავს ტარო საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით? მეოთხე. Როგორ იქნებით ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში? Ანუ რა გელოდებათ, თუ თქვენ აი ამ სიტუაციაში დარჩებით? მეხუთე. Როგორ იქნებით ამ სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში? მეექვსე. Როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ დამი, თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს მიმართ სამყაროს თანადგომას? და მეშვიდე. Რას მოგიტანთ სიჯიუტე და რას მოგიტანთ მორჩილება? სიჯიუტეში ვგულისხმობ იმას, რომ ქვეცნობიერად თქვენ კარნახობთ სამყარო რაღაც უფრო ნათელი გზისკენ სიარულს, მაგრამ თქვენ ჯიუტოთ, თქვენ ეწინააღმდეგებით საკუთარ თავს. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ ტარო ეხლა? როგორ ხედავთ ტარო ეხლა? საკუთარ თავში დარწმუნებული, კმაყოფილი ეხლანდელი მდგომარეობით, მაგრამ ცოტა არ იყოს მობეზრებული მდგომარეობით. გბეზრდებათ ეს სიტუაცია. სოციუმშიც მშვენივრად კარგად ხართ, სტაბილურად, ხალხთან ურთიერთობა, კონტაქტი და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და რაღაცა კარგი ინფორმაციები მოდის თქვენს მიმართ, თქვენ მიმართულებით. Ну, ზოგადად დამოკიდებულება კარგია სოციუმში. მეორე. Რა უნდა იცოდეთ და არ იცით? Რა უნდა იცოდეთ? არ ვიცი თქვენ რამდენად იცით თუ არ იცით, მაგრამ აქ ჩანს რაღაცა დიდი პრობლემა, დიდი ბარიერი, რომელიც თქვენთვის არის გადაულახავი, აი ეს პრობლემა. დიდი მცდელობის მიუხედავად თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნიათ აი ამისი გადალახვა. ნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს გადალახოთ. აი აქ ჩანს ძალიან ისეთი რადიკალური ზომები ამ პრობლემის გადასალახად. ან ჩხუბი, ან განადგურება, აი რაღაცა ძალიან ისეთი ხისტი დამოკიდებულება აი ამ პრობლემის მიმართ და ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ თქვენ ეს გადალახოთ, აი ეს რაღაცა პრობლემა. ეს პრობლემა თუ თქვენ არ გადალახეთ, იქნება სულ აი როგორც მოსაშორებელი კბილი, ხო, უნდა მოიშოროთ. მისი გადადება ხვალზე და მასე არ შეიძლება. რაც არის მოსაშორებელი, ის უნდა გააკეთდეს ძალიან კაცად, უნდა დათქვათ დრო, საათი და უნდა გააკეთოთ ხისტად და უნდა იმუშაოთ აი ამის მოშორებაზე. მესამე. როგორ ხედავს ტარო საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით? აი ამაზეა საუბარი.
როგორ ხედავ საფრთხეს არსებული სიტუაციიდან. Შეიძლება ითქვას, ეს არის აი ეს ნეგატივი, როგორც აი ნეგატიური პორტალი თქვენს ცხოვრებაში, რომელიც შხამავს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. Კიდევ კარგი, რომ თქვენი პოზიტიური განწყობა მაინც და მაინც არ ექვემდებარება აი ამ ნეგატივს, მაგრამ მაინც დრო და დრო ისე იჩენს ხოლმე თავს. Შეიძლება ითქვას, ტოლფასია რაღაცა მაგიური ზეგავლენის. Ნახოთ, აბა მაგიური ზეგავლენა ვახსენე და რამდენად არის აქ მაგიური ზეგავლენა. Მაგიური ზეგავლენა არა, მაგრამ აი ამ ნეგატივს აუცილებლად უწერია გაჭრა. Ანუ აუცილებლად უნდა დაიშალოს და უნდა განიდევნოს. Აი თქვენშია ეს გასაღები. Თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ ეს გააკეთოთ. Ხო, რა შეეხება მესამეს, როგორ ხედავს ტარო საფრთხეს არსებული სიტუაციიდან, რომელშიც იმყოფებით. Აქ ჩანს რაღაცნაირად გზა, შემთხვევით გზასთან ხომ არ არის დაკავშირებული ეს საფრთხე. გზასთან. Თქვენ ძალიან ძლიერად დგახართ, ძალიან მყარად დგახართ თქვენს პოზიციაზე, მყარი ნიადაგი გაქვთ და იცით, რასაც აკეთებთ. Საფრთხე არის ის, რომ შეიძლება პარტნიორმა ზურგი შეგაქციოთ აი აქ, აი ეს. Მაგრამ იცით რა არის, თუ ეს პარტნიორი გასასულელია და ძაღან ვახსენე კიდე მოსაგლეჯი კბილი მეტკი, თუ მოყალყალებულია ეს სიტუაცია და რაღაცნაირად მაინც დგას ფეხზე, მაშინ ჯობია რომ გაუშვათ. Машин ჯობია რომ გაუშვათ თავის გზაზე. თქვენთვის ასე უკეთესი იქნება. Ნახოთ აბა რამდენად არის ეს პარტნიორი თქვენი ბედი. Არა ჩემო კარგო, ეს არის კარმული ურთიერთობა. Ამ ურთიერთობას, ამ პარტნიორთან თქვენს ურთიერთობას მხოლოდ მოაქვს უსიამოვნება და მხოლოდ გართულება ცხოვრების. Ნახოთ მეოთხე აბა, როგორ იქნებით ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში. Ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში როგორ იქნებით? Აბა ნახოთ, აქ ჩანს ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ გახსნილა და არ ვიცით. Ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში თქვენზე დაიწყება საუბარი, ანუ უფრო შესამჩნევი გახდებით სხვების თვალში, შეიძლება ოჯახის წევრების მხრიდანაც. Შეწუხებულები დაიწყებენ საუბარს, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად იქნება პრობლემა. Ეს არის პრობლემა თქვენი ცხოვრების. აი ეს რაღაცა პრობლემა, რაც უნდა მოაყვაროთ თქვენ. მეოთხე, მეხუთე, როგორ იქნება ამ სიტუაციიდან როგორ იქნებით ამ სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში? Ამ სიტუაციის გასვლის შემთხვევაში, სიტუაციიდან გასვლის შემთხვევაში, რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით მარტო, მაგრამ გაძლიერებული. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თან ამავე დროს გამარჯვებული. ამ სიტუაციიდან თქვენ თუ გახვალთ, იქნებით გამარჯვებული, მაგრამ მარტო. გესმით? მარტო. ხო, რაღაც პერიოდი ალბათ იქნებით ასე მარტო. Და მეექვსე, როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ და მი? თქვენ და მი, როგორ ხედავს ტარო სამყაროს თანადგომას თქვენ და მი? სამყაროს თანადგომა, ძალიან მშვიდობიანი, ძალიან უყვარხართ თქვენ სამყაროს და არის ჩასაფრებული, თუ რა ნაბიჯებს გადადგამთ თქვენ. გესმით? თქვენს მაგივრად სამყაროა ფრთხილად თქვენს მიმართ და ძალიან გიფრთხილდება და საერთოდ თქვენ რატომ არ ხართ ფრთხილად? რაღაც აი სამყაროს მინიშნებებს არ აქცევთ ყურადღებას? აქ ჩანს სამყაროს თანადგომა მოკლედ და კონკრეტულად და გაძლევთ აი ესეთ მითითებებს და აი ამ მინიშნებებს მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება, აუცილებლად. Ვინც ეს არ იცის, ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს. Ანუ მხედველობაში მაქვს აი ეს მინიშნებების ყურადღების მიქცევა. მეექვსე, მეშვიდე. Რას მოგიტან სიჯიუტე? რას მოგიტან სიჯიუტე? სიჯიუტე.
სიჯიუტე მოგიტანთ, ძალიან ბავშვური, ბავშვურ ნაბიჯებს, ძალიან გამოუცდელ ნაბიჯებს გადადგამთ მაგ თქვენი სიჯიუტით და მაგ თქვენი სიჯიუტით მხოლოდ დააზიანებთ თქვენს ცხოვრებას. Და არ არის გამორიცხული, რომ თქვენს ჯანმრთელობასაც მიადგეს რაღაცა ხიფათი არა, მაგრამ ну რაღაცა ზიანი. Დაახლოებით რაღაც ესეთი ნევროზული, რაღაცა ესეთი ენდოკრინული სისტემის რაღაცა მოშლა და ასე შემდეგ. Აი, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომ ჯანმრთელობას მიაქციოთ ყურადღება. Თქვენი სიჯიუტე პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს ჯანმრთელობასთან. Meștă merve, merve, rasmogitant murcileba. Rasmogitant murcileb. Ai petnierba, simșuides. Murcileba și gulis hlop. Rom dai murcilebit, tu când sam paros anoneps, sam paros mititebeps, da, da, upro, tu când ai neacțiot sam paros minișnebeps curat rebas, da, elas guaus, arată ceni și nagani hma. Romelic არ ნახობს საით არის სწორი გზა. Რანაბიცაც ვდგავთ ხო? Ქვეცნობიერად არ ნახობს ჩვენი ინტუიცია რომ აი რო იყოს ზურგის ტვინინა, ზურგის ტვინიდან მოდის კარნახი. Ჩვენი ინტუიცია არ ნახობს რომ ეს არ არის თქვენი ნაბიჯი, გესმით? Და რომ ეს ნაბიჯი გადაგჩეხავთ და რომ ეს ნაბიჯი არ არის თქვენი, აი ეს არის სამყაროს Arnahi, intuiția, ჩვენი მფარველი ანგელოზი. Tu თქვენ am აი ამ რაღაცა ინტუიციის წინააღმდეგ წახვალთ და გამოიჩენთ რაღაცა უაზრო ჯიუტობებს, მაშინ თქვენ აი ესეთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომელიც თქვენს ჯანმრთელობაზე იმოქმედებს. Იმოქმედებს უბრალოდ უბრალოდ ისე არ მოხდება თქვენი ცხოვრება, ბევრი სანერვიულო გექნებათ, შეხვდებით ისეთ ადამიანებს, რომლებიც ნერვიულობას შემოიტანენ და დაძაბულობას შემოიტანენ თქვენ ცხოვრებაში. Ამიტომ არ გინდათ ეს ჯიუტობა. Ну შეაქცევთ ზურგს თქვენს ინტუიციას, თქვენს შინაგან ხმას და ну იქნებით აი ესეთი უყურადღებო ოჯახის წევრების რჩევების მიმართაც. Მათ ხო უყვარართ ჩვენ ხო ესე არა? Და ზოგჯერ რასაც ჩვენ ვერ ვამჩნევთ, ამჩნევენ ჩვენი ოჯახის წევრები. Gesmit, ai șori dan vinț ucore și ești horobat, și sinu probe vreme să amcineu în vidre ce întâi ton va amcineu. Amiton, mi acțiet urat heba. Tu ești să apară adamiene bis rcevas, rceva dari gebas. Dar as mogitant morcileba, morcileba mogitant dit simșuides. Ai simșuides da bedniere bas. Igavit morcili, ce mog argebo, igavit morcili. Ctandet სამყაროს და ღვთის უზენაესობის. Რაც უფრო იქნებით ამ რწმენაში, უფრო მოგემართებათ ხელი პირად ურთიერთობაში, საქმიანობაში, ჯანმრთელობის მიმართულებით და ყველა მიმართულებით. Აი ეს არის თქვენი ორი არკანი და ეს ამოვიდა შეკითხვასთან, რას მოგიტანთ მორჩილება სამყაროსთან მიმართებაში? Აი ამას მოგიტანთ, ბედნიერებას. Ai ესეთი იყო ჩვენი რაღაცა ესეთი საჯარო გაშლა, ძალიან ესეთი მოკლე, ძალიან და ინფორმატიული ამავე დროს. Და ესე იგი, აქ რა იყო ასეთი საშიში? Ай ეს იყო, ეს არ მომეწონა, მაგრამ სადაც კარგია, იქ არის ცუდიც, ხო ესე? Амის гараჟე არ იქნება. Ай ეს პრობლემა გაქვთ თქვენ მოსაშურებელი? Ай ეს რომ გითხარით ძალიან როგორც პორტალი ისე არის თქვენს ცხოვრებაში რაღაც ძალიან ისეთი ფესვებგადგმული, გესმით, ფესვებგადგმული, რომელიც არის შხამავს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას და რომ არა თქვენი პოზიტიური ხასიათი და თქვენი პოზიტიური მიდგომა ეს უფრო მეტად იმოქმედებდა თქვენს ჯანმრთელობაზე და თქვენს ხასიათზე. აგრეთვე ჩანს თქვენი სულის სიმტკიცე. Ხო, და ძირითადად აი ეს არის და აი ეს კარმული ურთიერთობა, რომელიც გამოჩნდა თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენი პირად ცხოვრება, კარმული, ანუ ჭკუის სასწავლებელი, ხო? ჭკუის სასწავლებელი. Და აი ეს არის კიდე მოსაწესრიგებელი. ლოცვებით, მედიტაციებით თქვენ შეგიძლიათ ამ ყველაფრის მოწესრიგება. Და როგორ უნდა მოწესრიგდეს ეს? Სანთლის ალი.
Mențină video și ți-i harit. Santlis Ali, esaris unicaluri sa șoaleba, romeliți zireulat, asuptaveps, negativs, biovels, negativul movleneps. Ai să rămâi daci de vit, da ușat magita stan, auis da saleva, da înceais da saleva, da să marto icnebit, da antetești santel icve ahlos, omul da imaxorul arasodes, ucurat de vot armia tovot santeli, ce a cred da ise gadit binitan, ho? Ai zis, sana marcea itueba, ai se condet antebuli santeli, quens ai ise țin. Es cetris ali, itrevs, ceaihuevs, ai am biovelis, tău negativ, da, ca subtaveps. Magram, me vergetui trom, erti santlit mohteba, es regularul atunda ca achetot. Regularul atram din atac negativ, o vă trebuie ce modis, ce înși, schvada scomi martule bidan. Gismit? Zogi socialuri xeldan, zogi televizii dan, zogi adamiane bisum hridan. Asta rom, ai eseti rituali ca achetet o vă trebuie urat, sistemati urat. Ai eseti, o ce ani trevandeli sau pare, da vi sau opret, am să riscăm ghițalt samparo, riscăm ghițalt samparo, da razgim zadeptis. Când am informații, hart cu șei iară rebuli, anu gaptrile buli, anu pirichit gaptrile buli, anu șei iară rebuli. Cam o hate, când am atlireba, mirebul informația și video scuemut, da clicet, da like-et, es madlireba auțile beliat, quentuis, aros twist, cem twistet, aros samparos arhis, cam itareba popularobis twist. Visez mogesurubat personalura taros gashla, amaze qvelaperi tseria videos kvemot, is aplikatsiebit tseria ik, sadats moxteba chveni gasaubreba, tsinasar tkvens mier momzadebul da chamotserili shekitqebis sakutselze. Aseti momsakhureba aris rasakvirvelia pasiani. Da amireket, da mimesijet, da vtkvat dro sat da tkventvis gavshalot personalura taros karti. Aset naira, ce mă gargebo, gizurat, jamtelubas, bedinierebas, argat opneaz, da ctis parvelubas, omoval șapajandii.